Arçivani bir daha bir yeterli bir durumda bağda kadatsın müstü umarı sağlık odamı söyle Georgi Doğuşçi sağlamış da bir sabah onu Georgi madlı oturum obuzan dedi kadatsın başı. Bada onu Georgi tüken sangarış medya muka misal seç yapası ba sakma odum tuavi daha politik uru yangarışı sakma odum dade bitiş yapası omu kopalamın çiz tüken spoksene bas. Ta o tüken iş yapası ba rogori yarı ziti gans xoğudu bac in angarış izgan es angarış romelin sehlat zaradın et parlament çi. Չեխեբ զոգադատ անգարից գետախմեպիտ իմաշիր ու մետասատ իղո պոզիտիվ ուրուշ է պասեպեպիտ, ումց այղո գարգոր շենիշունեպիտ կամոտքմուլի իրած ծխադի էղ բունեբրույ պրոցեսի էր ուդուսած սամասորմոց գվերդի են դոկումենտի է. Մեմ դա գիտխատրու անգարիշի ձիրիտաչի թավ է բիրատքվան ունդա շենարչուն է բուլի է, թումցա գարգոլ պերիոդուլովի չելիվը գարգոլ ծուլեպեպի գանիցադոս ուտկատ Հոմլեպտանած ուրդ երտպայր սախալ խուդամցոս շերկնը գարգոլ պրոբլեմ է միտկատիգիվ է սա անգարիշո պերիոչի։ Հարդահամիսա դկան ախսեն էտրով, ռատքան ունդա անգարիշ սախալ խուդամցոլիս ունդայիկոս պոլիտիկիս գան շորս, թումցա ունդայիմ Մանգարդատ գաչտը թավի հեպրեսիրելուլթը ուպլեպեպիս դա ասև է պրեգրեսուլի պենսի էբիանում բիրեբիր ումլթաց ածարմով տրամվա մի իղես թավիսի սակմիանում բիս դրոս։ Մինդա գիտը խազիգավուս որ ամդենի մի ասպեկց բիրվելի ծելի գորիատաս ծխրամ է որինախիվ էր ուծը ծախալ խուդամցոս մի ենիճա հերոնուլի պրևենցիս մեկանիզմիս պունքցիա, դա չոն գոլոպերի գավակ է թետի միստիսրով մակսիմալուրը ճագ Հացիկո մոտեսպտկատ ամանգարիշի գոլած է խանգզլիվի մուշավովիս սագաներով, դիսա չում ծերդիտ թավեպսիմ, դոր ձալին դիտի գուրադղիպը դայետմոս, ծոր էտ ամ որ մի մարդուլ է բաս, դա գամող ովտիկի դե Չույնքի տավշի աղունիշնետրով դադեպիտ չէ պասեղով մի իղով, թկեն մանգարիշմը, թումցա թկեն կաղտ ոպոնենտովից, ռոմլևից ակվոնց ու ավիտ գակրդիկ եմ են։ Ախլա չույն Հարիս ապսո սազուգադով էպիս դաբարի կուլտուրիս է կավունատլով ես մաչյուն է բելդար, հած սակարտովով շվակը տա կարտով ադամի անս, շվաս ուն է ևշիսկի առախասիատեմ դամիտով, մի մաչինյար ոյս մանը տրադիցիար, պակտեպսը պիկրովրով Հայ պիտրով ասետ պակտեպի աղթտեպը սակարտելոշի բատոնջան դիախ սակարտելոշի ռելիգի ուրդ է էտնիկ ուրի նիշնիտ ադամիանևի արի դևնեպա թումցա իդևնեպա պոլիտիկ ուրի նիշնիտ դա համազ է սախողու� Հատքման ունդատք են ակ տասաց կիշի բզայնտրով պարլամետչի մոյիցով, դիախ, պարլամետչի ումրավլոսով մոյիցովնա, իս իս ումրավլոսով բա հոմելիս մարդավսքը խանած, հոմելիս սորետ այամ պոլիտկուր դեղնաս անխործիելևս Մոյիս մինետ մագրավ, դուք են գադախետ է դա նախավտրով, առայս առապերի նատքովային պոլիտ պատիկ մրևզի, առապերի առայն նատքովամի, պամի թուգնեմա չամոտվալ, նորակմիցիան չոտա ուպրոս խողուպրում ձիմ է շեմ թխովա,
21 საუკუნეში პრაქტიკულად ძევლად ოჯახის წევრის აყვანა სახელმწიფო დონეზე ასეთი ფაქტის არსებობა ფიქრობ ძალიან სამარცხინო საქციელი არის ჩვენ სახელმწიფოსთვის და ძალიან უხერხული არის ასევე სახალხო დამცველის როცა ის ამ ფაქტს არ ეხებათ ეხლა ისეთი არგუმენტი რომ ეს საანგარიშო პერიოდში არ მომხდარა შეიძლება ნორაკვიციანი და სხვა პოლიტპატიმრების ზოგიერთის მარცხენა საანგარიშო პერიოდში მოხდა დაპატიმრება არ მომხდარა საანგარიშო პერიოდში მაგრამ საანგარიშო პერიოდში ჯერ კიდევ ეს ადამიანები განთავისუფლებულები არ არიან მე პირადად ბატონ გიორგის გადავეცი ოთარ მახარაძის საქმე რომელსაც ბათუმში წართვეს საკუთარი პირადი ქონება ეს დაახლოებით 150 გვერდიანი ქრონოლოგიურად დალაგებული დოკუმენტური მასალებია ერთი სიტყვა საკუთრების უფლებების ჩამორთმევაზე არ არის ნათქვამი და ზალ დამეთახმები რომ თემა საქართველოსიც რომ საქართველოსი პრაქტიკულად საკუთრების უფლება არა არ არსებობს ახლა პირდაპირ ყაჩაღური წარწმებები და შეიძლება გაიაროს რომელმა მაღალი თანამდებობის პირმა მოეწონოს ვიღაც სახე და უბრალოდ თუ არ დაუთმოვენ ამსახს მე აღმოჩნდეს რომ ამას რაღაცას ჩაუდებენ დააპატიმრებენ და ასე შემდეგ ამაზეც საუბარი არ არის და საუბარი არის ძალიან სამარცხინო და გადამოწმებელ ფაქტებზე მათ შორის საუბარი არის არის მოთხოვნა რომ მართლმადებელმა ეკლესიამ მოქმედი ტაძრები მართლმადებლური ტაძრები გადასცეს რომელიღაცა სხვა რელიგიის წარმომადგენლებს და გარი ლაპარაკი რომ ამათ აქვს ესე იგი ესეთი მოთხოვნები და მოთხოვნები ჩვენ შეიძლება ტაძარი და სამშობლოსაც თხოვენ ახლა ჩვენ ზევით ხო უყურებთ როგორი გადაცემა მიდიოდა რა ჩვენ სამშობლოსაც თხოვენ ეკლესიასაც თხოვენ არის ხალხი რომელსაც შეიძლება კიდე ბევრი მოგთხოვონ მაგრამ ჩვენ ახლა ჩვენ თუ ესე დავთვეთ ჩვენი სამშობლო დედა ეკლესია მაშინ ჩვენ სანამდე შეიძლება ყველანი ერთად რომ მივიდეთ მე ერთი რამე მინდა ზალ გითხრათ ჩემი კრიტიკის ობიექტი არ არის კონკრეტულად გიორგი მე არ მინდა რომ რაღაც საჯარო განკიცხვის ობიექტი გახდეს გიორგი იმიტომ რომ მე ზევი თქვი და გიორგის ვისნო გიორგი არის მე არ მიმაჩნია რომ არის ესე იგი უწესო ადამიანი და ფიქრობ კი არა ვისნობ და არის ძალიან განათლებული ადამიანი ეს უბრალოდ არის გიორგის მხრიდან ჩემი საზრით ერთგვარი ვალდებულების გზნობა უმრავლესობის ხელისუფლების მიმართ იმიტომ სახალხო დაცველა სწორედ ხელისუფლებამ იმ ხელისუფლებამ დანიშნა გიორგი რომელიც ახორციელებს აი ამ დარღვევებს აი ამ პოლიტიკურ დევნას აი ამ კერძო საკუთრების უფლებების შელახვას და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი კრიტიკის მიზანი არის გიორგის ის რომ გიორგი ახალი ანგარიში საერთოდ კარგი იქნება თუ ამ ანგარიშს გაიწვევს იმიტომ რომ დღეს მაგალითად პარლამენტს ეუხერხულა ამ ანგარიშის ასეწოვავ ფონზე განხილვა და საერთოდ ხდომა რომელზეც უნდა მოსმენილიყო გიორგის ანგარიში საერთოდ გადადო რომ ეს ფონი ცოტა გადააგორონ მაგრამ მე ერთრაიმეს ურჩევდი გიორგის თუ ახლა გიორგი დაიწყებს მე რო ერთერიდან გავა რა თქმა უნდა თავის მართლებას ეს კინემა შეცდომა იმიტომ რომ ადამიანი როდესაც შეცდომას დაუშვებს მან უნდა დაინახოს საკუთარი შეცდომა და შეეცოდოს ამ შეცდომის გამოსწორებას წინააღმდეგ შემთხვევაში ის უფრო ღრმად და უფრო ღრმად ჩაეფლობა აი ამ შეცდომების შაობში დიდი მადლობა ბატონ ჯონდი დიდი მადლობა დავასრულებ თუ შეიძლება დავასრულებ თუკი გიორგის ხრიდან ხელისუფლების ხრიდან ეკრემა თავის მართლებას ადგილი მაშინ მე იძულებული გავხდები იმ ადამიანებს რომლებიც დღეს იჩაგრებიან რომელსაც პოლიტიკურად დევნიან რომელსაც საკუთრების უფლებას ართმევენ ურჩიო რომ ყოველდღიურ და ამას ვერ ამჩნევ სახალხო დამცველი ურჩიო რომ ყოველდღიურად ან კვირაში ორჯერ გამართონ სახალხო დამცველის ოფისთან ბრიფინგები და ასე მაინც გახადონ შესამჩნევი საკუთრების უფლებების წარმოება პოლიტიკური უფლებების წარმოება პოლიტიკური ნიშნით დევნა მათ შორის არის ევე ეკაბესელიას ამბავ ჩვენვის რომ მათ შვილს და ძმას ბრალდებენ უბრალოდ ჩხუბში როც დაუჯეროთ ძიებას და ჩვენ ამდენი ჩხუბის და მუშტების ქნების მონსტრენი გავხდაროთ ზა თვითონ პარლამენტის დარბაზში და ასე შემდეგ პარლამენტის წევრები სემეს ზუგდიში ჩვენ გახსნა ის ადამიანი ბატონო ჯო ეხა ჩვენ ეს ყველა ფაქტი ჩამოთვლა ძალიან შორსა მოყვას ამიტომ უფლებ დიახ და და თქმა უნდა ახლა მისვეთ საშუალება რომ საახალხო დამცველმა გიპასუხოთ ზუსტად ბაბატიას სწორად შეამჩნიეთ რომ ჩამოთვლას ვერ მოვრჩევი თქვენ თქვენს გადაცემაში იმდენი რაიმე აკლია ჟურნალისტთა უფლებებზე სულ სამ გვერდზე არის ლაპარაკი და ზალ თქვენ ხო გაქვთ ურთიერთობა განსაკუთრებით რეგიონებში როგორც ემატყებას აქვს ჟურნალისტებისას გამასიურა დათხოვნებს სამსახურებიდან და ასე შემდეგ ამიტომ კიდევ ერთხელ მეორებ ანგარიში არის ძალიან სუსტი
ძალიან რბილი ვარ შეფასებაში. კარგი, დიდი მადლობა ბატონო ჯონდი. პატივსემ და ანგარიშ. დიდი მადლობა. ეს იყო ჯონდი ბაღათურია, ქართული დასის ლიდერი, მაშასე ბატონო გიორგი, თქვენ მოისმინეთ ის პრეტენზიები, რომელიც ჯონდი ბაღათურიას გააჩნია მოხსენების მიმართ. მაშასე პოლიტპატიმრების თემა, საკუთრების წართმევის თემა, რატომ არ მოხვდა ომბუდსმენის ანგარიშში, ასეთია ჯონდი ბაღათურიას კითხვა. პირველ რიგში მე მინდა აღნიშნო, რომ ცოტა იყო სამწუხარო, როდესაც პარლამენტის წევრისგან ვთქვათ, ვისმენთ ესეთ შეფასებებს, გარკვეულწილად ახლა მე მუქარის ელემენტები მის მოვისმინე, ცოტა გამიკვირდა, ჩემი აზრით პარლამენტის წევრი უნდა ცდილობდეს, რომ გაამახვილოს ყურადღება იმ წვავე შეფასებებზე და იმ ფაქტებზე, რომელიც მოყვნილია ანგარიში და რა თქმა უნდა პირველ რიგში პარლამენტის წევრი უნდა ცდილობდეს, რომ ინსტიტუტი გაძლიერდეს, პირიქით არა დაკნინდეს და ვთქვა, აკრიტიკებდეს მას. მინდა ვთქვა, რომ რიგ შემთხვევაში აბსოლუტურად უსაფუძვლოდ, თუმცა რა თქმა უნდა კრიტიკის მოსმენა ყოველთვის შეიძლება, მაშინ ასევე არასამართ, თუმცა მე არ მინდა, რომ საზოგადოება შეყვანილ იქნას შეცდომაში. მე ამას ვისმენ უკვე დაახლოებით 2-3 დღეა. მინდა აღნიშნო პირველ რიგში, რომ სპეკულირება ამ რელიგიური თემატიკით ზოგადად დადებითი ტენდენცია არ არის, მით უმეტეს როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, ვთქვა, რაც არ წერია ანგარიში, თუმცა რა თქმა უნდა თავი რელიგიის თავისუფლება ანგარიში ყოველთვის არსებობდა. ეთნიკური ნიშნის დევნაზე საერთოდ არ არის და ზოგადად სიტყვა დევნა ანგარიში არ არის. არის საუბარი კონკრეტულ დისკრიმინაციაზე და გარკვეულ შეუწყნარებლობის ფაქტებზე, რომლებიც გამოვლინდა საანგარიშო პერიოდში, კიდევ ხაზს უსვა 2009 წლის მეორე ნახევარში. აქ საუბარია 7 კონკრეტულ ფაქტზე, როდესაც ადგილი ჰქონდა სხვადასხვა სახის თავდასხმებს რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებზე. რა თქმა უნდა ანგარიში ჩვენ არასდროს არ ვეხებით ეკლესიას, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონიდან გამომდინარე ხოლმე ვისაუბროთ უფლება დარღვევის ფაქტებზე სახელმწიფო ორგანოების მხრიდან და ასევე არასათანადო რეაგირებას. მე მინდა რამდენიმე თემას შევეხო. მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა ყველა ფაქტი არის გადამოწმებული და ის ფაქტები, რომლებიც აისახა სახალხო დამცველის ანგარიში, სათითაოდ ყველა დაფუძნებულია კონკრეტულად საქართველოს მოქალაქეებისგან მიღებული ინფორმაცია მათ ახსნა განმარტებებზე, როდესაც ეს იქნებოდა პირადად სახალხო დამცველი თუ მისი აპარატის თანამშრომლები, ყველა ამ ადამიანს პირადად ესაუბრობდნენ და აგროვებდნენ ფაქტს. ასე ის რომ აქ რამე ცრუ ფაქტი წერე, მე კონკრეტულ ვერაფერ ვერ მოვისმინე, ზოგადად საუბარია რომ თურმე არის ციცრუი. ამას მე ვერ დავეთანხმე. რაც შეეხება პოლიტპატიმრებს. კი ბატონო, კონკრეტულად მინდა გითხრათ რომ რამდენიმე ჯერ აღინიშნა არა მარტო ჩემი მხრიდან რომ ანგარიშს უნდა ყურადღებით წაკითხვა და არა ვთქვათ თავების გამოტოვება და ასე შემდეგ. ბატონმა ჯონდი მახსენა ნორა კვიციანი, ამას მე ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ ეს თორსტები არის 2006 წლის თუ 5 წლის საქმე და მოხვედრილია სახალხო დამცველის ანგარიში თორსტები 2007 წლის. ვინაიდან ეს ფაქტი არ მომხდარა თქო სანგარიშო პერიოდში, იგი ვერანაირად ვერ აისახებოდა სახალხო დამცველის ანგარიში. მე მიუბრუნდები კონკრეტულად ერთ-ერთ საქმეს, რომელიც არის ცაგარელის, ბესელიას, მილორავას და კირვალიძის საქმე, რომელზეც ბატონ ჯონდი ბრძანებს, რომ საერთოდ სახალხო დამცველს არ გაუმახვილებია ყურადღება. ეს საქმე არის სახალხო დამცველის მიერ შესწავლილი და თუ გადაშლის ბატონი ჯონდი სამართლიანი სასამართლოს თავს, მე შემიძლია გვერდით მიუთითო, პრინციპში აქ გვაქვს ჩვენ 76-ე გვერდზე და წაიკითხავს, ნახავს, რომ სწორედ ამ საქმეს ძალიან დიდი ნაწილი სამართლიანი სასამართლოს თავის ეთმობა და მასში საუბარია არაერთ დარღვევაზე, რომელიც სახალხო დამცველმა დააფიქსირა კონკრეტულად ამ საქმეს შესწავლის შედეგად. გარდა ამისა მე არაერთხელ მქონდა ქალბატონ ეკასთან პირადად შეხვედრა. აქ როგორ მარტო მაყურებელთან ეს არის საუბარი ეკა ბესელიას. კი ბატონო, საქმე არის ეგრე ოფიციალურად ცაგარელის, ბესელიას, მილორავას და კირვალიძის საქმე. ეს შესწავლილია ასახული ანგარიში. ასევე ანგარიში ასახულია არაერთი სხვა საქმე, რომელიც ჩვენ მივიღეთ სხვადასხვა წყაროებიდან, უშუალოდ როგორც გამცხადებლებისგან, ასევე ახალგაზრდა იურისტებმა გადმოგვიგზავნეს რამდენიმე ეგრეთ წოდებული პოლიტიკური საქმეები, რომლებიც ყველა იქნა შესწავლილი, მიეცა ადეკვატური სამართლებრივი შეფასება და აისახა საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში. ასე რომ ძალიან გთხოვთ კიდე ერთხელ, როდესაც საუბრობ თქვენთან, არა მაქვს რა თქმა უნდა, ხმარენა საუბრობთ ანგარიშზე, წავიკითხოთ მაინც. ესე მესმის, რომ 340 გვერდია და დრო მეაქვს და მძიმე, თუმცა როდესაც ამბობთ, რომ ყურადღებით ვიღაცა გაეცნო, ფაქტი სულ სხვა რამეზე მიუთითებს. ხა ბატონო გიორგი, როგორი არის რეაგირება? თქვენ დეკემბერში ერთი ანგარიში უკვე წარუდგინეთ პარლამენტს. მოყვა თუ არა რეაგირება კონკრეტულ ფაქტებს, რომელიც შევიდა წინა ანგარიშში სახალხო დამცველის? საერთოდ არის თუ არა მზაობა იმის, რომ სახალხო დამცველის შენიშვნები და რეკომენდაციები იქნას გათვალისწინებული? მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა, რომ რიგი უწყებების მხრიდან მიდგომა შეიცვალა. მე არ შემიძლია ეს არ ვახსენო, არის გაცილებით მეტი ყურადღება ანგარიშის მიმართ და თვითონ ჩემი აპარატის თანამშრომლები ამბობენ, რომ გაუმჯობესთა იგივე
komunikasya da სხვადასხვა კორესპონდენციის გაცვლა რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც ჩვენ გვჭირდება კონკრეტული ინფორმაცია იგივე როდესაც ვთქვათ ამოწმებ კონკრეტულ საქმეზე დაიწყო თუ არა გამოძიება დადგა თუ არა ვინმე პასუხისმგებლობის საკითხი რა თქმა უნდა ამისთვის გვჭირდება რომ ყოველდღიურად აწარმო ოფიციალური მიმოწერა ადრე იყო ძალიან ხშირად რომ ბევრი უწყება პასუხს საერთოდ არ გვცემდა ხა ეს მდგომარეობა ცოტათი კი არა და საგრძნობლად გამოსწორდა თუმცა დარჩა რამდენიმე უწყება ვისთანაც ჩვენ დღემდე გვაქვს მე ვერ გეტყვით რომ ძალიან ბევრი რეკომენდაცია სახალხო დამცველი შესრულდა თუმცა ნება იყო დაფიქსირებული კონკრეტულად რომ ამ მიმართულებით უნდა იყოს სერიოზული მუშაობა და კონკრეტული რეკომენდაციები შესრულდეს მე მინდა ვთქვა ასევე რომ კონკრეტულად საჯელახსრულების იურიდიული დახმარების და პრობაციის სამინისტროდან რამდენიმე რეკომენდაცია იქნა შესრულებული საანგარიშო პერიოდში ბატონ გიორგი კიდე კიდევ ერთი შეკითხვა და ალბათ ბოლო იმიტომ რომ ჩვენი დრო იწურება გასულ წელს თქვენ განაცხადეთ რომ თუ რეკომენდაციები არ შესრულდება სახალხო დამცველის ოფიციალური ჩანაწერი გაჩდება უკვე შემდეგ მოხსენებაში გაჩნდა თუ არა წელს კი ბატონო ჩვენ გავაკეთეთ ცხრილი თუმცა ბევრი რეკომენდაცია რომელიც ბოლო პერიოდში იყო გაგზავნილი მათზე პასუხი არ იყო მოსული ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ უკვე შემდეგი ანგარიშისთვის წლის ბოლოს მთელი წლის სურათი ავსახოთ ვინაიდან იძლეოდა ძალიან არასრულს ბატონ ზალ მე მინდა კიდე ერთ რაღაცას მიუბრუნდე აქ მორიგი კიდე ერთი ბრალდება რომ თურმე მე გადმომეცა საქმე ბატონი ჯონდის მხრიდან მინდა გითხრათ რომ თუ აღწევი ერთი თვის თუ ორი თვის უკან ბატონმა ჯონდიმ გააკეთა კონკრეტული პრესკონფერენცია ჩაატარა თორსტები შერატონ მეტეხი ბალაში სადაც თხოვა რომ ისულიყო ჩემი წარმომადგენელი ერთ-ერთი დეპარტამენტის უფროს მოადგილე იმყოფებოდა იქ დარიგდა 20 გვერდიანი აღწერილობა მოკლედ ამ პრობლემის თორსტები ესახება ომარ მახარაძის საქმეს კი ჩემო თანამშრომლობა მისცა თორსტები მათ თავისი პირადი ტელეფონი უთხრა რომ მოეტანათ საქმე საქმე ჩვენ არ გადმოგვცემია შესაბამისად იმ 20 გვერდის საფუძველზე ვერავინ ვერაფერს ვერ შეისწავლე და ასე რომ ესეც აბსოლუტურად უსაფუძვლოა მინდა მიუბრუნდე კიდე რამდენიმე თემა სახალხო დამცველი არსად არ ითხოვს ვინმესთვის რაიმეს გადაცემას ეს ეხება კონკრეტულ ტაძრებს იქ არის საუბარი სახელმწიფომ ეს პრობლემა უნდა გადაჭრას რაც არის დავის საგანი უკვე მრავალი წლის განმავლობაში ეს მეორდება მე მგონი სადღაც მეხუთე თუ მეექვსე ანგარიშია ასახული. კიდე მინდა ერთი რაღაცა რაც შეხება ახლა, ნუ ანგარიშის გაწევას და მიტინგებს ეს ცოტა არასერიოზულად მეჩვენება მე, თუმცა ჟურნალისტები ყველა ის ფაქტი, რომელიც ახალხო დამცველისთვის გახდა ცნობილი საანგარიშო პერიოდში, მე შემიძლია ჩამოთვალოს იყოს საბაციციკაშვილის ფაქტი, გაზეთ ბათუმელების ფაქტი, ეს საკმაოდ ბევრი ფაქტია. კი ბატონო, ყველა ეს ფაქტი, რომელიც ჩვენთან მოხდა, შესაბამისად ასახული და თვითონ ეს ხალხი მინდა გითხრათ, თუ ძალიან მადლიერი ამისი, რომ ახალხო და იქნებ მათ გითხოთ, ვიდრე გავაკეთებთ შეფასებებს, თუმცა მე გეტყვით, რომ არ გამოვრიცხავ, შეიძლება საქართველოს ტერიტორიაზე რაღაცა მოხდეს და ახალხო დამცველმა ეს ან ვერ შეიტყოს, იმიტომ რომ რამდენიმე წყაროა, ხო, ან პირადად კონკრეტულად უფლებადარღვეული პირი, მედია საშუალება, მე მინდა გითხრათ, რომ ორი დარღვევის შესახებ ჩვენ ჩემთან თანამშრომლობა Facebook-იდან შეიტყო და იქიდან ჩვენ თვითონ დავიწყეთ აი ამ კონკრეტული დარღვევების შესწავლა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ახლა დავალოთ რაში შეფასებებს ეს პარლამენტი უკვე თქვენს ანგარიშს. საახალხო დამცველი გიორგი ტუღუში გახდა ჩვენი სტუმარი. გადაცემის ბოლო ნაწილს ჩვენ გვეულდება პირდაპირ ჩართო ბათუმიდან ლევან ვარშავლომიძე უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს დროებით.